კვლავ საქართველომ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურიდიული განათლების ხელშეწყობის ფონდმა 2015-16 სასწავლო წლის გამოშვების ღონისძიება გამართა. საღამოზე წარმატებულ კურსდამთავრებულებს სერტიფიკატები და დიპლომები გადასცეს, ასევე სერტიფიკატები სამოქალაქო განათლების საკვირაო სკოლის მოსწავლეებმაც მიიღეს. მოსწავლეებს 6 თვის განმავლობაში უტარდებოდათ ლექცია, სემინარები პრაქტიკული სამართლის და სამოქალაქო განათლების აქტუალურ საკითხებზე. კურსდამთავრებულები ჩვენთან 6 თვის განმავლობაში ეუფლებიან სამართლის სხვადასხვა დისციპლინებს. აგრეთვე ამ ღონისძიებას ესწრებიან სკოლის მაღალი კლასის მოსწავლეები, რომელიც აგრეთვე 6 თვის განმავლობაში ფონდის სამოქალაქო განათლების საკვირაო სკოლაში გადიან სამოქალაქო განათლებისა და პრაქტიკული სამართლის საკითხებს. ჩვენ წარმატებულ კურსდამთავრებულებს ვაჯილდოვებთ დიპლომებით და სერტიფიკატებით. ეს კურსი არის ძალიან მნიშვნელოვანი მომავალი იურისტებისთვის, ვინაიდან ჩვენ ისევ გეგმავთ ამ კურსს და მის შინაარსს, რომ მომავალი იურისტები იღებენ არა მხოლოდ თეორიულ ცოდნას, არამედ ასევე ძალიან პრაქტიკულ ასპექტებს იმისა, როგორ მოქმედებს და როგორ უნდა მოქმედებდეს კანონი პრაქტიკაში, ამასაც ეცნობიან და ეს პრაქტიკული ასპექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა საიას. არა მარტო ამისთვის, ამ სერტიფიკატისთვის, არამედ იმისთვის, რომ მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ და ყოველგვარი ასე ვთქვათ თავის მოწონების გარეშე, რომ ის მარიკო, რომელიც თქვენ წინაშე არის, საიას დამსახურება.